როგორ ამოვიცნოთ და გავუმკლავდეთ დეზინფორმაციას და ხელი შევუწყოთ ვაქცინაციას. ამ თემაზე სამცხე ჯავახეთის რეგიონის ადგილობრივი მედიის წარმომადგენლებისთვის ბორჯომში ტრენინგი გაიმართა. შეხვედრაზე განხილული იყო ჟურნალისტების მუშაობის სპეციფიკა და არსებული გამოწვევები ვაქცინაციის თემის გაშუქებისას. ტრენინგს ჟურნალისტიკის რესურს-ცენტრის ხელმძღვანელი ნათია კუპრაშვილი უძღვებოდა. საქართველოს სტრატეგიისა და განვითარების ცენტრის ორგანიზებით მსგავსი ტიპის ტრენინგები მოიცავს სხვა რეგიონებსაც. ტრენინგების ჩატარება იგეგმება ასევე მასწავლებლებისთვისაც. პროექტი ვაქცინაცია საქართველოსთვის დაფინანსებულია გერმანიის ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ფედერალური სამინისტროს მიერ. ეს ტრენინგი ხორციელდება პროექტის Vaccination for Georgia ფარგლებში. პროექტს ახორციელებს გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოება, საქართველოს სტრატეგიის და განვითარების ცენტრთან თანამშრომლობით. პროექტი ტარდება საქართველოს სამ რეგიონში: ქვემო ქართლი, სამცხე, ჯავახეთი და კახეთი. ეს ის რეგიონებია, რომლებიც ვაქცინაციის დაწყებიდან დღემდე ვაქცინაციის ყველაზე დაბალი მაჩვენებლით ხასიათდება. ჩვენი პროექტის მიზანია, რომ გავზარდოთ ვაქცინაციის შესახებ ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობა. ამას ვაკეთებთ ადგილობრივი დაინტერესებული მხარეების და ადგილობრივი პარტნიორების უშუალოდ პროცესში ჩართულობით. ამიტომ ტარდება მედიისთვისაც ტრენინგები, ასევე დაგეგმილია პედაგოგებისა და სკოლის დირექტორების ტრენინგები. პროექტის ფარგლებში მომდევნო ორ თვეში ჩვენ შევხვდებით ამ რეგიონებში ადგილობრივ მოსახლეობას, მოეწყობა მობილური ვაქცინაციის პუნქტები ცენტრიდან მოშორებულ სოფლებში. ხედავთ, რომ საკმაოდ აქტიურია აქ დეზინფორმატორული ჯგუფები სწორედ უმცირესობების ზონებში, ამიტომ GCST-ის და GIZ-ის სამიზნე სწორად არის შერჩეული რეგიონები, არის ქვემო ქართლი და სამცხე ჯავახეთი, ასევე კახეთის ზონა, სადაც ეთნიკური უმცირესობებით დასახლებული თემები გვაქვს. და რაც მთავარია, გარდა აი ამ ესეთი ვორკშოპულ ტრენინგული შეხვედრისა, ერთგვარად ეს არის მაინც გამოცდილების გაზიარება, რომელიც მართლა აკუმულირდა რეგიონულ მედიებში უფრო მეტად და არის ძალიან ესეთი საჭირო გამოცდილება, რომელიც შეიძლება საერთოდ დაეხმაროს ამ სფეროს გაშუქებაში. მეორეს მხრივ, ჩვენ ველოდებით საერთო კონტაქტების წარმოებასაც, რომელსაც GIZ-ის პროექტში GCST დაუჭერს მხარს და ჩვენ სიამოვნებით ვართ პარტნიორები ამ კუთხით. ისეთ გარემოში, როგორშიც ჩვენ ხართ, სადაც დეზინფორმაციული წყაროები საკმაოდ აქტიურად მუშაობენ, სწორი და დროული ინფორმაციის მიწოდება საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. სწორედ ამ საკითხებზე ვსაუბრობთ დღევანდელ შეხვედრაზე, ვსაუბრობთ ვაქცინაციის საკითხზე, რადგან დღეს პანდემიის გათვალისწინებით ვაქცინაცია არის ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური საკითხი მოსახლეობისთვის, რადგან ძალიან ბევრი ადამიანს აქვს კითხვა, რა არის ვაქცინაცია, რამდენად მნიშვნელოვანია, რამდენად როდის უნდა გაიკეთონ ეს პრეპარატი, ესეთ ის პრეპარატი. ამის გამო ჩვენ მედიის წარმომადგენლები ვარდაბულები ვართ კიდევ ერთხელ გამოვლები სწორი ინფორმაციის მიწოდებაზე. მე ვიცი, რომ მედია რა თქმა უნდა ცდილობს, რომ საზოგადოებასთან ყველანაირი ახალი ინფორმაცია სწორი გაანალიზებული მიიტანოს, მაგრამ პანდემიის პირობებში რა თქმა უნდა ეს შეუძლებელი. არც თქვენ არ ქონდათ ისეთი წვდომა დაუშვათ ინფორმაციასთან. მედიკოსები ვიყავით ჩაკეტილი, ჩვენ თვითონ კიდე გაცნობიერებული არ ქონდა და ყოველი ახალი ამოწყობის მერე ახალ ინფორმაციას ვიღებდით და სანამ ამას არ გადავაზუსტებდით ამერიკულ, ინგლისურ საიტებზე, ხა ეს ჩვენი ხო არა ვართ ჩვენ ექსპერტები, აი ესე გამოტანილი ისიც ამის გაანალიზებაც ქვეშ მე ძალიან ბევრი იყო ის პრობლემა, რამაც საზოგადოების ასე გაუცხოება ვაქცინაციის მიმართ გამოიწვია, მაგრამ ეხლა ხომ უკვე ყველაფერი გარკვეულია. ეს არის ხოლმის პრაქტიკის ვიღაცები.